მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეს გახლავთ გადაცემა წახნაგები, მე ვარ ამ გადაცემის წამყვანი, სალიტერატურო გადაცემა წამყვანი და ავტორი ლეონ ბერძენიშვილი და ამ გადაცემაში გვაქვს რუბრიკები. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი რუბრიკა გახლავთ ექსეგი მონუმენტუმ, ანუ ექსეგი მონუმენტ ლექსში ასე ჟღერს, ავაგე ძეგლი, ჰორაციუსის ეს სიტყვები ჩვენს გადაცემაში წინ უძღვის ხოლმე შედევრების და ლექსების განხილვას, შედევრებისა პოეზიაში ლექსების და ბოლო ხანებში რამდენიმე გადაცემა ყველაზე მეტი ექსეგი მონუმენტის ხაზით მიდის გალაქტიონზე, ასე რომ არ არის გამორიცხული ისტორიულად გადავიაზროთ ეს ასე ვთქვათ რუბრიკა და ნაწილი დაუტოვოთ ექსეგის და შევქმნათ ახალი რუბრიკა გალაქტიონი და დღესაც გალაქტიონზე იქნება საუბარი. ჩვენ ბოლოს გალაქტიონზე ვისაუბრეთ და მას ბგერების ღმერთი უწოდეთ. ჩვენ ვთქვით, რომ გალაქტიონისთვის უმნიშვნელო ბევრ სხვა რამესთან ერთად ბუნებრივია ესა თემატიკა, ეს არის მისი რითმები, ესა მისი რიტმი, ესა ტექნიკა, ესა საზომები. უამრავი რამ არის ფერადოვანი გალაქტიონის შემთხვევაში. მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბგერწერა, იმიტომ ბგერწერის თვალსაზრისით მას არ ყავს მეტოქე არა თუ ქართულ ლიტერატურაში, არ მეტ ძალიან იშვიათად მოიძებნება ასეთი ბგერებით ასე მწერალი ავტორი. ქართულ ლიტერატურაში მას ბუნებრივია ყავს მასწავლებელიც და მეტოქეც, ეს ყველას მასწავლებელი და ყველას მეტოქე და ყველას მამა, თვითფასი მამა არის რუსთველი. მაგრამ გალაქტიონი ამ ხაზით წავიდა, ნუ თითქმის იმავე მანძილით დაშორდა სალიტერატურო ენას რა მანძილითაც რუსთაველი და შეიძლება ოდნავ მასწავლებელს ამაში მარტო გაასწრო კიდეც. იმიტომ რომ წარმოუდგენელი დონის მწერალი არის ბგერების გალაქტიონი. რა არის ბგერწერა? ბგერწერა გახლავთ ბგერების მეშვეობით დამატებითი ფერადოვნების მიცემა ტექსტისთვის, რაც შეიძლება ოთხნაირად გამოიხატოს. ერთი, ეს არის ყველასთვის კარგად ნაცნობი ბგერწერა, ალიტერაციები. ანუ ერთი და იმავე ბგერის ხშირი გამოყენება და ამისთვის რაღაც გარკვეული შინაარსის მიცემა. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ პოტებნიამ შენიშნა, რომ ბგერწერა ენაში ისედაც არსებობს, ანუ დიდი პოეტები გამოჩნდებიან, ენაში არსებობს ბგერწერა. ეს რა არის? არის ისეთი სიტყვები, რომლებიც ზუსტად გამოხატავენ იმას, რასაც აღნიშნავენ. ანუ მოგეხსენებათ, ენათმეცნიერებაში არის ასეთი ცნებები: აღსანიშნი და აღმნიშვნელი. აი ეს ნივთი არის აღსანიშნი და სიტყვა, რომელიც ამ ნივთს აღნიშნავს, არის მისი აღმნიშვნელი. ეს აღსანიშნი ყველასთვის ერთია ფრანგისთვის და ქართველისთვის, მაგრამ ფრანგვის და ინგლისელისთვის თუ ქვია ჩეა, ქართველისთვის ქვია სავარძელი. რუსისთვის თუ ქვია სტულ, ქართველისთვის ქვია სკამი. როგორი არის კავშირი აღსანიშნსა და აღმნიშვნელს შორის? არის ღრმა საკითხი. და იმდენად ღრმა საკითხი, რომ ბერძნებმა მაგაზე ფეხი მოიტეხეს და ენათმეცნიერება აღარ განავითარეს. და თქვენს რომ ვერ ხვდებით, არის თუ არა კავშირი, რატო ქვია სკამ სკამი ვერ დაადგინეს და ენათმეცნიერებაში ჩაიჭნენ. ყველგან მაგრები იყვნენ ენათმეცნიერებაში, დიდი ბოდიში. ბერძნულის და ლათინურის ნაცნობა ვერ დაინახეს, ბერძნულის და სპარსულის ნაცნობა ვერ დაინახეს, თუ კი ბერძნულში სიტყვა მატერ არის და სპარსულში არის მატერ. ნუ ბერძნულის დიალექტებში არის მეტერ, მაგრამ ნუ აი ახლა როგორ მე რო ყოფილიყავი დავინახავდი: მატერ, მატერ, მეტერ, მატერ, მატერ, მიტარ სპარსულში, მეცაც გეტყვით, მატერსა და სომხურ მაირშორისაც შეიძლება და კავშირის დანახვა, თუ კი ძმა ხაირი იქნება, мама ხაირი იქნებოდა პატერი. მატერ, პატერ, ბრატერ, როგორ ვერ უნდა დაინახო კაცო? მაც, papa, pat, აჭეც და ბრატ. სლავურთან, მაგრამ ვერ დაინახეთ. რატომ? იმიტომ რომ სკამსაც ოქვია სკამი, ეს ვერ დაადგინეს. შემდგომში ყველას დასამშვიდებლად ვიტყვი, რომ სოციურმა თქვა: მოდი შემთხვევითად ჩავთვალოთ ეგო. არ არის შემთხვევითი, მაგრამ ჩავთვალოთო და დაისვენა ენათმეცნიერება. მაგრამ სოციურმაც იცოდა და ჩვენც ვიცით, რომ არის ისეთი სიტყვები, სადაც შეუძლებელი არ დავინახოთ აღნიშნულსა და აღსანიშნავის კავშირი. ესაა ეგრეთ წოდებული ონომაპოეტური სიტყვები.
ონომა ბერძნული სიტყვა პოეზია სახელს ნიშნავს და პოეტური გივიცით რაც არის. ონომა პოეტური სიტყვაა მაგალითად ჭახჭახი, ჩუხჩუხი, რაკრაკი, ლუღლუღი, ზმუილი, ყმუილი და ასე შემდეგ, რომელიც აშკარად იმას გამოხატავს, ისე გამოხატვაც უნდა იმ რახან ენას ეს შეუძლია. რახან ენამ თქვა რაკრაკი გალაქტიონისნაირი კაცი რომ მოვა, რომელიც მუშაობს ენის უმაღლეს დონეზე, ანუ პოეზია არის ენის ყველაზე მაღალი განზოგადება. საერთოდ ენა მისი ფუნქცია ერთ-ერთი არის, რომ ავიდეს პოეზიის დონეზე. მითხარით რა პოეზია გაქვთ და გეტყვით რა ენაა და რა ხალხი ხართ. ინგლისურ ენას იმიტომ კი არ ვაქებთ, რომ ბევრი ლაპარაკობს მასზე, არამედ იმიტომ, რომ შექსპირის ენა. ანუ აი რა დონეზე შეუძლია ფუნქციობა. და ვინც რა უნდა თქვას, პატარა ხალხია, შეიძლება ცოტანი არიან და ბევრს არაფერს წყვეტენ, შეიძლება ევროპაში, მაგრამ ჩვენზე მეც კი ალბათ. მაგრამ უნგრული ენის შესახებ შემიძლია გითხრათ, რომ განსხვავებით სხვა მისი მონათესავე ერზია, მოკშა, ესტონური და ფინური ენებისგან განსხვავებით მაგათ ყავთ შანდორ პეტეფი. ესე იგი უნგრული ენა, რომელიც რეაბილიტაციას უკეთეს ყველა დასახელებულ უნგრულ ფინურ ენას, მოძრაობს ამ დონეზე. მოკლედ, ქართული ენისთვის ეს არის გალაქტიონი, რომელმაც იხმარა ონომა პოეტური ფუნქცია ენისა პირველი ალიტერაციებით. ანუ ერთი ბგერის ხშირი განმეორებით. თან ეს ბგერა ისე კი არ მეორდება უაზროდ, არამედ რაღაცა მნიშვნელობა აქვს. მეორე გახლავთ მსგავსი ბგერების ხშირი თავმოყრა. მსგავსი ბგერები, რას ნიშნავს მსგავსი ბგერები, ამაზე ვილაპარაკეთ. მესამე გახლავთ პირიქით ბგერათა დაპირისპირება. არა მსგავსი ბგერების კონტრასტი, რომელიც გალაქტიონს უყვარს განსაკუთრებით. ხოლო მეოთხე გახლავთ ერთდროულად, ერთდროული მოქმედება პირველი სამი კანონისა. შეიძლება ითქვას, რომ ეს ყველაზე რთული არის და გალაქტიონს ყველაზე მეტად ეგ უყვარს. ეხლა ვნახოთ სათანადო მაგალითები. და ამისთვის უბრალოდ ავიღოთ გალაქტიონის თავარი ციგნი, რომელსაც ქვია Gram of le artistique, ანუ თავის ქალა არტისტული ყვავილებით, და დავიწყოთ კითხვა და პირველი ლექსი შეგვხვდება ასეთი. პირველივე ლექსი. შემოდგომა უმაკო ჩასახების მამათა სავანეში. ეს ასეთი მონასტერი ახალ ათონში იყო. გალაქტიონი იქ ნამყოფია თუ არა, არ ვიცით, მაგრამ ვინაიდან ვიცით, რომ არ ჭირდება არსად ყოფნა, ვინაიდან ამტკიცებს, რომ ნანახი აქ პრაქსიტელის ქანდაკება და არა და დედასპიცავარ ვერსად ვერ ნახავდა, სადაც ეგ იყო, იქ არსად ეგ არ იყო. სხვა ადგილას უნდა წასულიყო, ოლიმპიაში უნდა ჩასულიყო და ოლიმპიის მუზეუმი უნდა ენახა და არ ყოფილა. მაგრამ ამ კაცს ეს ამბები ვაპატიოთ. ვაპატიოთ ის, რომ არ უნახავს არასოდეს, არც დაწერამდე და არ დაწერის შემდეგ, არ უნახავს ისე ერთი შესანიშნავი ქართული ძეგლი, რომლის დაწერილი მისი ლექსი ბევრს მიაჩნია მის მთავარ შედევრად. მაგალითად, გრიგორ ბაქიძეს მიაჩნია, რომ გალაქტიონის მთავარი შედევრი არის ქებათაქება ნიკორწმინდაზე. ეს იმიტომ, რომ გრიგორ ბაქიძეს არ უნდა დაინახოს ლურჯაცხენები, იმიტომ რომ დაინახოს მოკვდება. არ ვიცი რითი, მაგრამ მთელი ცხოვრება ებრძოდნენ ციტფერყანწელები და ეს დასამალი ამბავი არ არის. ცი ჩვენ კი გვიყვარს წინაპრების შერიგება, მაგრამ გალაქტიონის და ციცხვეყანწელების, ახლა გალაქტიონის და კოლონადირაძის შერიგება ვერ მოხერხდება, ვერაფრით. პირველივე ლექს ჩავხედო და პირველივე სტროფი, სტრიქონი წავიკითხო. სტრიქონი, ერთი სტრიქონი. ამ მაის, ამ ივნის, ამ ივლის. ო, რა მოხდა, მე სამი თვე დაასახელო, მას როგორ შემიძლია ამ სექტემბერს, ამ ოქტომბერს, ამ დეკემბერს და ბერს ყოიქნება იქ. მაგრამ არა, მიმიქციეთ ყურადღება, როგორ იწყება ამ მაის, ამ მა. იწყება ძალიან საინტერესო ალიტერაციით. და მერე იქნება ალიტერაციას გალაქტიონი არ აკეთებს ესე მარტივად, როგორც თქვათ სილაბი.
თანხმოვანი ხმოვანი, ან მარტო თანხმოვანი. ასე არ უყვარს ხოლმე. უყვარს მაგალითად ასეთი ანოტაცია. ისს, ამ მაისს, ამ ივნისს, ამ ივლისს. და ორმაგი არის, ორმაგი. ამ მეორდება და ისს მეორდება. თითქოს გვეუბნებიან, რომ მეგობარო ასეთი ორმაგი დარტყმა იმიტომ მოგვაყენა, რომ გვეუბნება თითქოს, რომ მეგობარო, აქ ამ ლექსებს რო კითხულო, ყურადღება მიაქცია, გეწერა იქნება. ანუ რაღაცა მეტი იქნება, ვიდრე არის შინაარსი. ანუ იმ შინაარს დაემატება კიდე ეს შინაარსი. იმიტომ რომ თქვენს წინაშე არა მარტო ფორმა, არამედ ფერი და არა მარტო ერთი, არამედ მრავალი. ასე დაიწყება ეს შესანიშნავი 1920 წელსაა დაწერილი ლექსი ახლოსაა ამ კრებულის გამოცემასთან, რომელსაც ჰქვია ტფილისი, რომელიც მე თქვენთან ერთად განხილული მაქვს ამ ჩვენს გადაცემაში, მაგრამ არა ამ თვალით. იქ როგორი ალიტერაციებია. ასე იწყება: ქალაქზე ნელმა ალმა იფეთქა. და ალიტერაცია რითი ახლა ძვირფასი, იმიტომ რომ ორმაგია. ერთი არის ლლლ და მეორე არის ქქქ. ხო? ქალაქზე ნელმა ალმა და მეორე არის კიდე კარგი გამეორება ლმალმა, ნელმა ალმა. და ამავე დროს არის მთელი არსენალი ფშვინვიერების. ქალაქზე საერთოდ იწყება ქათი და მთავრდება ქათი. ქალაქზე ნელმა ალმა იფეთქა. ანუ ქაებით არის შეკრული და შიგნით იქნება სონორები. ესე იგი, თუ კი გავიხსენებთ, რომ ჩვენ გვაქვს ქართულ ენაში თანხმოვნები და ხმოვნები და სონორები, მაშინ უნდა ვიცოდეთ, რომ მ, ნ, ლ, რ სონომებია, ყველა დანარჩენი თანხმოვნებია და აი ო არის ხმოვნები მოგეხსენებათ. და აი ახლა რას აკეთებს ეს კაცი? პირველივეში გვეუბნება ასეთ რამეს, რომ თანხმოვნების მთელი არსენალი მინდა გამოვიყენო. ანუ მინდა გამოვიყენო ყველა ფშვინვიერი. არა მარტო ფ, არა მარტო თ, არა მარტო ქ, არამედ ფთქ-თან ერთ სიტყვაში. რატომ? იმიტომ რომ მინდა გავაკეთო ონომაპოეტური სიტყვა. ონომაპოეტური სიტყვა თქვენ რომ არასოდეს არ გეგონათ, ყველო გონიათ რომ რაკრაკი და ლუღლუღი არის მარტო, არის სიტყვა იფეთქა. იმიტომ რომ თუ ჩემი არ გჯერათ, უნდა მიიტანოთ ხელი პირთან და თქვათ ეს სიტყვა და ხაერის ანაკადი დაეცემა სამი ფშვინვიერი ფ თ ქ იფეთქა და თქვენ დაინახავთ რომ ქალაქზე ნელმა ალმა მართლა იფეთქა. ეს რა არის? საგანსა ხუთი საათი მზე სიცხე და ლივლივებს ფერებში ქალაქის სახურავები. მე მაგას ყოველ დღე ვხედავ დაწმინდაზე ვცხოვრობ. არის რაღაც ბედნიერება დაწმინდაზე ცხოვრებაში, არა მარტო დაწმინდაზე სიკვდილში არის ბედნიერება. ცხოვრებაშიც არის ბედნიერება. ამას ხედავ ხოლმე, ამ ულამაზეს სახურავებს და ამ ულამაზეს ელვარებას. გალაქტიონმა უკვდავყო ქალაქი თბილისი სამუდამოდ. ერთი ზეთარა ხაზია და ქალაქზე ნელმა ალმა, უბრალო ალმა არა, ნელმა, ანუ ეს ლივლივი გადმოსცა და იფეთქა. ყველაფერი გვითხრა. ამის მერე ამ ლექსში ღრმა შინაარსია. თან სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ისეთი ღრმა შინაარსია, რომ ყველა ვარიანტი განსახილველია. იმიტომ რომ ხანწერია ღვთისმშობლის სქერა, ხანწერია თბილისის სქერა, ხანწერია მადონას ცეცხლი, ხანწერია ნერონის ცეცხლი. მოკლედ, ეს ლექსი გამოსაცემია ვარიანტებიანად და დასაწერია დაახლოებით ისეთი წერილი, როგორც ბოდლერზე წერდნენ ხოლმე ერთობლივად გენიოსები, მაგალითად ისეთები, როგორც იყო ლევისტროსი ერთის მხრივ და ოპოიაზის ერთ-ერთი ფუძემდებელი მეორეს მხრივ. ანუ დიდი ხალხი იკრიბება, რომ ეს ლექსი გაარჩიოს. აი, გალაქტიონის ეს ლექსიც ასეთი ხალხის გასარჩევია, თუმცა მე უბრალოდ გავჩერდი ერთ ადგილზე. ბგერწერის თვალსაზრისით რა არის პირველივე სტრიქონი? სხვათა შორის,
გერწერის თვალსაზრისით ერთ-ერთ ვარიანტში არის საერთოდ მსოფლიო რეკორდი მოხსნილი, მსოფლიო გერწერული რეკორდი არის მოხსნილი. ჯერ ნახოთ ის, რომელიც ძირითად ვარიანტში წერია. ძირითად ვარიანტში წერია: შემდეგ არა არსად ახალი ცაოკეანე თვარე ნაფოტი თბილისი ჩემთვის არის მაღალი გილიოტინა და ეშაფოტი. აი მე აქცენტ ყურადღება შემდეგ არა არსად ახალი 10 მარცვლიან ლექსში არის 7a. იმისთვის რომ ამ 7-ას ღრმა აზრი მიუცეთ, გავიხსენოთ რომ აქვს არტურ რემბოს ასეთი ლექსი, რომელსაც ქვია ვუეილ, ხმოვნები. და ამ ლექსში ნათქვამია, რომ არის შავი, ე არის თეთრი და ი არის წითელი. როგორ არ დაუჯეროთ არტურ რემბოს, თუ ქართულ სიტყვებში ა მართლა არის შავი, ე მართლაც არის თეთრი და ი მართლაც არის წითელი. აი ქართული ატომღაც დაემთხვა იმის წარმოდგენას. იქ ფრანკულ სიტყვებში არ არის ასე. არ არის ასე. მოგეხსენებათ, არანაირი ე არ არის იმათ თეთრში. ე არ არის ბლანარი და ბლანკარი და ბლანშარის და თეთრი არ არის. მაგრამ ჩვენთან არის. და აი გალაქტიონმა აიღო და 7-ა დაარტყა ყველაზე უფრო ძიმე, ანუ ყველაზე შავ სტრიქონში. მაგრამ კიდე უფრო გამოუგნებელია ვარიანტი, რომელშიც წერია არა შემდეგ არა არსად ახალი, არამედ ვარიანტი, რომელშიც წერია სხვაგან არა არსად ახალ. ეგი ნამდვილად არა, ეგეთი არ არის 9-ა. ვინმე თუ მინდა ვინმე სურს მითხრას ეგ შემთხვევითი, მე მინდა გითხრას რომ არა მეგობრებო, ახშილი გერა ქართულში ყველაზე ხილი გერა, მაგრამ არც ისე რომ 90% ეკავოს ენის. რა თქმა უნდა ეს არის. იცის თუ არა გალაქტიონმა რასაკეთებს, როცა ბგერებს წელს. ძალიან საინტერესოა. საინტერესოა. რაღაც დონეზე იცის. ჩემზე და თქვენზე მეტად იცის. ჩვენთვის ეს არის არაცნობიერი. ჩვენ უბრალოდ ვერ ხედავთ. უბრალოდ დაკვირვების შედეგად შეიძლება სიზმარში შეიძლება სხვანაირად დავინახოთ, თორე ისე შეიძლება ბგერწელა ვერ დავინახოთ, იმიტომ მე მოვიყვან სათანადო მაგალითებსაც. ამავე ლექსში ნათქვამია, ეს დიდი ლექსია, დიდი შედევრი, ყველანაირად დიდი შედევრია. მაგ ლექსში გალაქტიონმა თქვა, თბილისი უნდა გადავწვა, მე ვარ ნერონიო და უნდა დავწვა ეს ქალაქი. აი ესეთი მაგალი ლექსია და მაგ ლექსში ამ სიმაგდის გარდა კიდე ნათქვამია ასეთი რამე, რომ დაკიბებს ვით ვინიეთკა დაფენილია დაფნის ფოთოლი. აი ეს დაფენილია დაფნის ფოთოლი არის ბგერწერული თვალსაზრისით საოცრება. ახლა რატო? იმიტომ რომ გალაქტიონს აქ შემოაქვს ერთი ძალიან საინტერესო მოვლენა. ქართულ ენაში არის აბლაუტი. ეხლა მე არ მინდა ხალხი შევაშინო ენათმეცნიერებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი და რთული მეცნიერებაა. სხვა ჩვენ ბოლოხანებში სულ უფრო ნაკლებს და ნაკლებს ასწავლიან და ბოლოხანებში ჩაითვალა, რომ ენა სულ უფრო ნაკლებმა ადამიანმა უნდა იცოდეს. ამიტომ ენის სიწმინდისთვის მებრძოლებიც კი ვერ ვართ მაინდამაინც მაგრები გრამატიკაში. განსაკუთრებით, მაგრამ რაც შეეხება აბლაუტს, ნუ აბლაუტზე საშვილიშვილო წიგნი არის დაწერილი. სონატა სისტემა და აბლაუტი ქართულში, რომელსაც ორიგენიოსი ჰყავს ავტორად გამყრილიცე და გამახსენდება ახლა გივი სკვარი. ეს შესანიშნავი წიგნი მიუთითებს იმაზე, რომ ამ ენაში აბლაუტს დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ინდოევროპული აბლაუტი არის ასეთი: ა გრძელია, ო გრძელიო და ე და გრძელიე და კიდე არაფერი. მოკლედ ხუთი საფეხურიანია. ხოლო ქართული არის დამორჩენილი, გვაქვს ე და ი საფეხურები. ანუ აბლაუტი არის ხმოვანთა მონაცვლეობა. მაგალითად ვგრეხ, ვგრიხე, ვწნეხ, ვწნიხე და ასეთი სიტყვებში ე და ი არის. მაგრამ ამავე დროს ივარაუდება, რომ ნულოვანი ვარიანტიც იქნებოდა. და აი გალაქტიონი
ეს აბრუნებს ენი არ ისიგნი გამყლეძე მაჭავარიანი კივი მაჭავარიანი სან დიდი გენიოსის გვარი კინაღამ დამავიწყა გამყლეძე მაჭავარიანის აღმოჩენა გალაქტიონის დროს ჯერ არ არის გალაქტიონ თავშლო მოიკლავს იმ წელს გამოვა ეს სიგნი ასე მან კი არ იცის ეს თეორიულად მაგრამ რაში ჭირდება თეორიულად იგი ხო წინ უსწრებს მეცნიერებს ენის შიგნიძის შიგნით ამ ენაის მან უბრალოდ ლაპარაკი არ იცის ხო გახსოვთ რამდენჯერ გვაქვს ნათქვამი რომ ფულის სესხება არ შეერლო ადამიანურ ენაზე რომ ასესხე არ იწებდა ლექსით რა თქმა უნდა ცაფილოს ხმელე ზურმუხტო ჩემო სამშობლო მასესხე დამეხმარეო ასე ამბობდა ხოლმე ბუღალტერიაში როცა ფულს ითხოვდა აი გალაქტიონმა დაინახა ქართული ეს აბლაუტი და ერთ-ერთი მაგალითი არის დაფენილია დაფნის ფოთოლში, სადაც გვაქვს დაფენ და დაფნ. დაფენ ახლავთ ესაფეხური, ხო? დაფინ იქნებოდა მეორე ესაფეხური და დაფნ იქნებოდა ნულოვანი საფეხური. მაგრამ გარდა ამისა, აქ გახლავთ დფნლ, დფნ, ფთლ და გახლავთ აი როგორი ტიპის ალიტერაციები ჩახუჭუჭებული. ჯერერთი სამივე სიტყვაში არის ფ და ფენილია დაფნის ფოთოლი. მერე სამივე სიტყვაში არის კბილისმიერი გერები დ დაფნის დაფენილია და ფოთოლი თ დ თ ტდან არის ყველა ოღონდ არ არის ხშული იმიტომ რომ ხშულის ადგილი ამ აქ არ არის საოცარი ალიტერაციების ალიტერაციას არ ქვია ამას ამას ქვია ბგერწელის საოცარი ნიმუში ამის შემდეგ კიდევ ერთხელ ნახოთ აბლაუტის გამოყენება. გალაქტიონმა მოიფიქრა სიტყვა დოვენ, დოვინ, დოვლი. რომელშიც არის ალიტერაცია დოვენ ე საფეხური დოვინ, როგორც გვერდიხე ქართული და დოვლი ნულოვანი საფეხური დოვნიდან. რა არის ეს დოვენ, დოვენ, დოვლი? არავინ არ იცის. ну შეიძლება ვინმე არის ვინც იცის და არ ამბობს იმიტომ რომ დაბეჭდილი მე ეს არ მინახავს მაგრამ რა გვინდა რომ ვიცოდეთ იმიტომ რომ ნახეთ რა საკეთებს ლექსში მიხრის დალალა გადაყრილი დოვენ დოვინ დოვლი თოვლი ფიფკი დააპრილი ვარდისფერი თოვლი აქ გახლავთ იმ ორი მიდრეკილების გაერთიანება რომლითაც ცხოვრობს ადამიანი, ესა ეროსისა და თანატოსის სტრიქონები, სიკვდილისა და სიყვარულის სტრიქონები, სადაც თოვლი, ფიფკი, აპრილი ეს სიყვარულის სახეებია. Ну, ჩემი თუ არჯერად გალაქტიონის თოვლი წაიკითხეთ და გასაგებია, რასაც ვიტყვით იქ, აპრილსაც შეეხება მოგეხსენებათ, აპრილში საერთოდ გაზაფხულზე იბადება და შემოდგომაზე კვდება გალაქტიონთან ყოველ შემთხვევაში ციკლურად იბადება და კვდება ხოლმე სიყვარული, ასე რომ თოვლი, ფიფკი და აპრილი გახლავთ სიყვარულის სახეები. ხოლო ვარდისფერი თოვლი მიუხედავად ასეთი ლამაზი და სიცოცხლის მოყვარული ფერისა, აშკარად არის მარი ანტუანეტას მოკვეთილი თავიდან მიმობნეული თოვლიანო სისხლი ვარდისფერი თოვლი აპრილში სხვა შორის აპრილი რაშვაში ამ ლექსთან დიდი ხანია გვაწვალებს ადამიანებს და ვერ ვამბობთ ვერა იმიტომ რომ მარი ანტუანეტა აპრილში არ მოუკლავთ არც ლუი მე-16 მოუკლავთ აპრილში ის იანვარში ეს ოქტომბერში და აი ეს აპრილი მარტო სიყვარულისთვის ალბათ და კიდევ ერთი რამისთვის. აქ არის ბგერწერითი ამბები კიდევ. უყურეთ როგორი თოვლი, ფიფკი, თოვლი, თ, ფიფკი, ფ, ქ. ანუ გალაქტიონმა თავისი საყვარლებში ნივერები ერთად მოაქცია კლავ ერთ სტროფში, ერთ ლიკონში. თოვლი, ფიფკი. და ამათ ყველას დააჯახა როგორც ის დანა იქიდან რომ მორბის და თავისკენ რომ მიისწრაფის როგორც გილიოტინის ძალა ძალა ისე დააჯახა აბრუპტივი
კავკასიური ხშული, ჩვენი სიამაყე, პ, ტ, კ, ხ, წ. ეს ჩვენი ქართული ამბავია, ჩვენ გვაქვს მარტო, ძალიან ცოტა ვინმეს აქვს აბრუმტივები. ეს ასეთი ბგერები, რა სპეციალური ვარჯიში უნდა. უცხოელები ვერ სწავლობენ ხოლმე, ჩანაწერში ყოველთვის ჩანს, როცა ერუს აგენტია. ჩემი მასწავლებელი ამბობდა, რომ იცოდა, როგორ იპოვოს უცხოელი, რომელთვისაც ქართული ნასწავლი, მაგრამ მშობლიური არაა. ამისთვის მას უნდა ვათქმევინოთ ორი ქართული ჰარმონიული ჯგუფის წარმომადგენი, წ და ჭ. ჭყონიას წყალი უნდა თქვას და იქ უკვე ყველაფერი გარკვეულია. ამას ამბობდა ბაქარ გიგნეშვილი. როგორც გითხარით აქ ამ ლექსში, ის რაც მე მინდოდა მეთქვა, სიყვარული და სიკვდილი გამოხატულია ბგერწერითაც. სიყვარულს გამოხატავს, საერთოდ სიცოცხლეს გალაქტიონთა ყოველთვის გამოხატავს ქარი. ეს ქარის პოეტია, ეს ქუთაისში დაღბინებული პოეტია. ეს ქარი მის პოეზიაში რას ნიშნავს, ახლა არ მალაპარაკოთ. ყველამ ვიცით. და ამ ქარს აჯახებს ხოლმე აბრუმტივებს, ანუ სიკვდილს. იმიტომ ეს არის ყველაზე მკვეთრი ბგერა მსოფლიოში. მაგალითად ქართული პ, ეს ვინმეს რუსული პ არ ეგონოს. ეს რუსული პ, ქართული პ რო ყოფილიყო, ჩვენ ხალხი სუპს სუფად არ გადმოიტანდა. ჩვენ კი ვამბობთ სუპს ახლა, მაგრამ ზუპეს გავლენი შეიძლება ან სუპის, მაგრამ ისე ქართულად სალიტერატურო სუფი გახლავთ. იმიტომ რომ იმათი პ, ჩვენ პ სუფრო გავს, ვიდრე ჩვენს პს. სხვათა შორის აქ არ შემიძლია არ გავიხსენო ჩემი საყვარელი, ასე ვთქვათ, პასაჟი ნაბოკოვის ლექციიდან კავკაზზე, რომელსაც სტუდენტებს უკითხავს. ის ამბობს ასეთ რამეს, აი მე რაც აქ თქვი, რა აქვს გალაქტიონს აქ. გალაქტიონს აქ აქვს რა, რომ არის მარი ანტუანეტა, დახვეწილობის არისტოკრატი და სილამაზის სიმბოლო. ხო წარმოგიდგენთ, ეს საბჭოთა დროში რო დაეწერა ეს ლექსი, რას უზამდნენ, რომ მეფეებზე რა ებზან. ამ გარყნილ ქალზე, რამა თქმევინა, სიყვარულის სასახლეში მხოლოდ ერთხელ მოდის და მთელი ამბები არის, ხო, ეს ლექსი. და ამ ქალზე არის, დახვეწილობაზე და მის უხეშმკვლელობაზე. და უცებ მახსენდება რა არის ლიტერატურა საერთოდ, როგორ განმარტა იგი ნაბოკოვმა. მან თქვა, ზოგადად ორი სიტყვა არისო, ორი სიტყვა, beauty and pity, მშვენიერება და სიბრალული. Why pity? Because beauty must die. რატომ სინანული? იმიტომ რომ სილამაზე უნდა მოკვდეს. აი ესა ლექსი, რომელიც გვეუბნება, კლასიკური ლექსი, დაწერილი ძალიან არაკლასიკურად, ბგერწერილი გალაქტიონის მიერ, აზიზეთ გალაქტიონის ბეჭედი. თქვენ ვერ იპოვით გალაქტიონის ლექს, რომლის ატრიბუცია ჩვენ გაგვიჭირდება. ეძებეთ, იქნებ სადმე უყვარდა მაგას ხოლმე ხან პაპიროსის ყუძზე, ხან კედელზე ლექსების მიწერა და ეძებეთ ოჯახებში, სადაც ნამყოფია, იქნებ რამე იპოვოთ და მერე რომ მოიტანთ, მე გეტყვით და ნებისმიერი გეტყვით ირაკლი აბაშიძის რო არ არის, გალაქტიონის რო არის. იმიტომ რომ იქ იქნება ეს წარმოუდგენელი ბგერწერა. წავედით უფრო შორს და მივადექი ერთ ყველაზე ფანტასტიკურ პასაჟს. გალაქტიონს ერთი ლექსი, აი გალაქტიონი მატყუარა კაცია. სულ ამბობს, რომ ის ვნახე, ეს ვნახე, ის ვნახე და არაფერი არ ვნახავს და აი ისე ვახარბებს, მაგალითად ისე იგი ნიკორწმინდას, რომ აქრო თაღებია აქ, ანუ ხე აგერ დგას და უყურებს, ხო? და დანამყოფი. ასეთ მატყუარა. და კიდევ ერთი დიდი ტყუილი. ოღონდ ტყუილი იმავე ნაბოკოვის ნათქვამიდან უნდა ვიცოდეთ. მაშინ კი არ დაიბადა ლიტერატურა, როცა ბავშვმა დაიძახა მგელი მგელიო და მის უკან მგელი იდგა. ლიტერატურა მაშინ დაიბადა, როდესაც ბავშვმა თქვა მგელი მგელიო და მის უკან არანაირი მგელი არ იდგა. ანუ ლიტერატურა აიგო მიგნებაზე, ტყუილზე არის აშენებული ლიტერატურა. გალაქტიონის მატყუარა და გვეუბნება, რომ ნანახი აქვს პრაქსიტელის ქანდაკება. მოგეხსენებათ პრაქსიტელის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ქანდაკება, გახლავთ
ჰერმესი, რომელსაც ხარზე შემოსმული ყავს პატარა ღრმა დიონისე. ეს გალაქტიონს არ აქვს ნანახი. სამაგეოთ მე და კლასიკური ფილოლოგიის თელ კათედრას და პატიოსან ხალხს ყველას გვაქვს 1990 წელს ნანახი ოლიმპიაში, მე მაშინ პირველად ნახე, მე ერთი შვიჯერ მაინც მაქვს ნანახი. იმიტომ საბერძნეთში ისე არ ჩავდივარ, ოლიმპიაში რო არ ჩავიდე და ოლიმპიის მუზეუმი რო არ ნახო. ეს იმ ხალხის გასაგონად ოლიმპოს თას და ოლიმპიას რო ურევს ერთმანეთში, ის სხვაგან არის პელოპონესის ნახევარკუნძულზე და ფანტასტიკური მუზეუმი, მოკლედ იქ დგას ეს კანდაკება. გალაქტიონი ამბობს, რომ ახლა კიბეებს და ამ კიბეების აყოლის თავში ერთი პირობა ფიქრობდი, რომ იქნებ სადმე მართლა ნახა რეპლიკა, რომაული მაგალითად, და იქნებ სადმე იქნებ ერმიტაჟში და ეს, მაგრამ არ დასტურდება, არა. მაგრამ ეგ არაფერი იმასთან შედარებით, რასაც ახლა გეტყვით. მაგ ლექსში, რომელიც ძალიან მატყუარა ლექსია, არის გერწერის სოფლიო შედევრი. უბრალოდ ასე ჟღერს: და ვან დეიკის ლანდებივით წვანდება ღამე. ასეთი რამე რო დამეწერა ერთხელ ცხოვრებაში, მე ძალიან გამიჭირდებოდა გადაცემების წასაც ადამიანებთან კონტაქტი, იმიტომ რომ ამას რო დაწე ადამიანი არ ახ. ის ენა, რომელსაც ასე აფუჭებენ ჩვენი პოლიტიკოსები, ის ენა, რომელსაც ასეთი რამ შეიძლება გაკეთდეს. და ვან დეიკის ლანდებივით წვანდება ღამე. ხო მე გეტყვით, აქ არ არის უბრალო ამბავი. ვინმე შეიძლება თქვას, რომ ნუ მაგარი ალიტერაცია, ანდე. ა, ნ, დ, ე, 4 გერიანი რაღაცა სამჯერ გამოიორა. და ვ ანდე იკის, ლ ანდე ბივით მწვ ანდება ხამე. ეს სუდი თვალით დანახულია. ეს ცოტა. მარტო ეგ არ უქნია მაგ. არა. ცოტა მეტი იქნა. ნახეთ რა იქნა. და ვანდე ვანდე ხუთი ხუთი ანდებ ვანდებ და ლანდებ. და როგორ გააკეთა? ანდე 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 არის სამივეში, პირველში არის ვანდე, მეორეში არის ანდებ და მესამეში შეკრიბა და არის ვანდებ. პირველიც გამოიორა და მეორეც გამოიორა. როგორ ხდება ასეთი რამ? ზიხარ ხარ გალაქტიონი დაწერე და მერე თქვი რომ მოდი აქ ჩავდებ რაღაცას. მოდი ამისთვის ყველაფერს გავწირავ. ხო, იმიტომ რომ 67 წლის კაცი. 40 წელი, არა 30 წელია სოფლიოში დავხედეალ. არ გამომიტოვები არც ერთი მუზეუმი, სადაც ვანდეიკია. არანაირი მწვანე ლანდები მე არ მინახავს. ვერ ნახე ჯერჯო, იქნებ ვინმე მიცის, მიმითითოს, რომ აი, შენ გამოგეპარა, იქ დევს, იქ არის. არა კაცო, ბევრი მწვანე ვნახე ამასობაში, ნათელა იანკოშვილიდან დაწყებული, ელგრეკოთი, ჩემი შორეული ნაცავი დამთავრებული, მაგრამ არა, არა, არ არის ვანდეიკის ლანდები წვანდება ღამე. ტყუილი არის ვანდეიკისთვის და ჭეშმარიტება არის ბგერებისთვის. მე ბევრი დამჩა გალაქტიონზე სასაუბრო და როგორც ხედავ გალაქტიონს, როგორც ბგერის ღმერთს, არა ორი გადაცემა როგორც უკვე მიეძღვნა, არამედ მესამეცე მიეძღვნება თავის დროზე, როცა საჭირო იქნება და ამით კი დაგემშვიდობებით.